შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი საკუთარ ვებგვერდზე ტრაფიკინგის შესახებ 2012 წლის ანდარიშს საქვეყნებს. 196 ქვეყანას შორის საქართველოც მოხდა ანდარიშის მიხედვით საქართველო არის ქალების სექსუალური ტრაფიკინგის და კაცების და ქალების იძულებითი სამუშაოს განმახორციელებელი ქვეყანად წყაროც და ტრანზიტით. ანდარიშის მიხედვით ქალები და გოგონები სექსუალური ტრაფიკინგის მსხვერპლნი არიან როგორც თავად ქვეყანაში, ასევე თურქეთსა და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში. ასევე იყო შემთხვევები, როდესაც საქართველოში უზბეკეთიდან და შესაძლოა სხვა ქვეყნებიდანაც ჩამოყვანილი გოგონები იძულებით პროსტიტუციაში ჩააბეს, კერძოდ საუნებში, სტრიპტის კლუბებსა და სასტუმროებში. ქართველები იძულებითი მუშაობის მსხვერპლი არიან რუსეთში, თურქეთსა და სხვა ქვეყნებში. შეერთებული შტატები საქართველოს მთავრობას რეკომენდაციას აძლევს მოხდეს დაკონტროლება საზღვრებზე. გამოიძიონ და დაისაჯონ ის პირები, ვინც ტრაფიკინგს ახორციელებს.